ამერიკის მეგობართა კლუბის ინიციატივით თბილისის კლასიკურ გიმნაზიაში კონექტიკუტის შტატის ქალაქ ნიუთაუნის სენდი ჰუკის სკოლაში მომხდარი ტრაგედიისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. მოიწყო გია ბუღაძის ფერწერული ტილოების გამოფენა და კომპოზიტორ ზურა ხუციშვილის კომპოზიციის პრეზენტაცია, რომელიც სპეციალურად ამ ტრაგედიას მიეძღვნა. ღონისძიებაში მონაწილეობა ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებმაც მიიღეს. საზოგადოებას ახსოვს გასულ წელს შეერთებულ შტატებში მოხდა შემზარავი ტრაგედია, კერძოდ ნიუთაუნის ერთ-ერთ სკოლაში, საჯარო სკოლაში, სადაც პატარა ბავშვები დაიხოცნენ და სწორედ შარშან ჩვენ ამერიკის მეგობართა კლუბმა გამოვხატეთ სოლიდარობა ამერიკის საელჩოს წინ და იქ დაიბადა ეს აზრი, რომ ჩვენ გაგვეხორციელებია მერე სპეციალური ღონისძიება ამ დღისადმი. მე ძალიან მიხარია, რომ კონკრეტულად ეს არ გამოშედგა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, განსაკუთრებით ილიას ზუკაკიშვილს და რა თქმა უნდა ჩემს მეგობარს ზურა ხუციშვილს, რომელმაც არაჩვეულებრივი ნაწარმოებები შექმნა, კომპოზიცია შექმნა, რომელიც თქვენ ფორტეპიანოზე შეასრულეთ, მოისმინეთ და შეასრულა კიდევ უკეთესად. Today's event was a very important event. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ძალიან მიხარია, რომ აქ ბევრმა ადამიანმა შეძლო მოსვლა. ჩვენ მოვისმინეთ არაჩვეულებრივი კომპოზიცია, რომელიც ამ ტრაგედიას მიეძღვნა. ასეთი რამ შეიძლება ყველგან მოხდეს და ეს ტრაგედია მომავალში გაკვეთილი იქნება თითოეული ჩვენგანისთვის.